მოგესალმებით ძირფას რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ გადაცემა წიგნებს, რომელსაც რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ. გადაცემის მხარდამჭერია გამოცემლობა წიგნები ბათუმში. გადაცემა ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე. მისი მოსმენა ასევე შესაძლებელია ონლაინ ვებგვერდზე radioshokoladi.com. ჩანაწერების ხილვა კი რადიო შოკოლადისა და ჯეოსელის Facebook-ის გვერდებზე არის შესაძლებელი. დღეს ჩვენ თავისებურად ვიქცევით, ასე თქვა, შეიძლება ითქვას, რომ მე ვიქცევი ეგოისტურად, იმიტომ რომ ლაპარაკი იქნება ჩემს მიერ დაწერილ წიგნზე, რომელიც არასოდეს არ დაიწერებოდა, რომ ალყოფილიყო ჩვენი გადაცემის მენეჯერი, ჟურნალისტი და კარგი კაცი გიორგი ჭეიშვილი და რომ არ ყოფილიყო ჟურნალი ლიბერალი და გამომცემლობა არტანუჯიას. უამრავი ადამიანი ურევია ამ წიგნის შექმნაში, ძალიან თავისებური თანამედროვე ტექნოლოგიით შეიქმნა წიგნი, დეტალებში არ შევალ. ლაპარაკი არის წიგნიერების ევოლუციაზე, ასეც ქვია წიგნს და იგი ძირითადად განკუთვნილი არის ახალგაზრდებისადმი. მე უკვე მოვისმინე ამ წიგნის კრიტიკა, უბრალოდ წავიკითხე ამ წიგნის კრიტიკა Facebook-ში, რომელიც გამოცდილდა მოწინავე ადამიანებს ეკუთვნოდა და მე მათ ბუნებრივია ვეთანხმები. საქმე ის არის, რომ განსხვავება არის მიდგომებში. მე არ გულისხმობ განათლებულ საზოგადოებას, რომელსაც უნდა ელაპარაკო წიგნის კითხვის მნიშვნელობაზე. მე მგონი მათთან ასეთ საუბარს აზრი არ აქვს და მე რომ ასეთ რამეზე კაცი მესაუბროს, მე მას უბრალოდ არ მოусმენ, ამიტომ მე მათი მისმადლიერი ვარ, რომ მაინც მომისმინეს, ასე თქვათ, და მაინც აიკითხეს. ეს არის სრულიად სხვა ხალხზე გათვლილი წიგნი, ესაა გათვლილი წიგნი იმ ადამიანებზე, რომელთაც დღევანდელმა პრაგმატულმა ცხოვრებამ ასწავლა, რომ წიგნის კითხვა მავნეა. ან არ არის საჭირო. ორივე არის დღეს, ორივე თეორია არსებობს. ერთი თეორიის მიხედვით წიგნები საერთოდ ეს ლირიკა ყველანაირი პოეტურობა და არასიზუსტე და სხვა არის სასარგებლო კი არა პირიქით, საზიანო და მეორე გამძაფრებული შეხედულებით ახალგაზრდობა არ კითხულობს, იმიტომ რომ აბსოლუტურად დარწმუნებულია, რომ დრო უქმად არ უნდა დაკარგოს, ესე იგი მას არ აქვს უბრალოდ კითხვისთვის დრო, მას ასე მიაჩნია და ისინი თვლიან, რომ დრო აქვს სხვა რამეებისთვის, ძალიან მძიმე რამეებისთვის. ახლა ლაპარაკი არ არის იმ ხალხზე, რომელიც დღე-დღამე ცეკვა თამაშს ეწევა. აქ ლაპარაკი იმ ადამიანებს, რომელიც ძალიან ბევრს კითხულობენ. ოღონდ კითხულობენ არა მხატვრულ წიგნებს. აი მათ ჩამოუყალიბდათ აზრი და ზოგიერთ შემთხვევაში ეს მყარი აზრია, რომ კითხვა ესაა ჩამორჩენილობის ნიშანი, ესე ძველი მასტოდონტების, დინოზავრების თაობა კითხულობდა, რაც გოიმობა არის, ასე ვთქვათ, და სინამდვილეში წამყვანი ადამიანები ახლა ამაზე მხატვრულ სიმართლეზე, ანუ ტყუილზე დროს არ კარგავენ, მათ ურჩევნიათ წაიკითხონ მაგალითად ასეთ შესანიშნავი წიგნი არსებობს ინტერნეტში, კითხვები და პასუხები წიგნად. არის წარმოუდგენელი კითხვები და შესანიშნავი პასუხები, შეკრებილი სხვა ჩვენი თანამემამულის ბორის ხარტიშვილის აკუნინის მიერ და არის პასუხები ფანტასტიკურ კითხვებზე. და მართლაც ეს ძალიან საინტერესო და სერიოზული საკითხავია. ასევე ძალიან ბევრი კარგი საკითხავია, თქვათ, მორალის სფეროში და სხვა. ბევრი კითხულობს Facebook-ში, ბევრი საინტერესო რამეს, თუმცა იქაც შეიძლება შეიპაროს ლიტერატურა, მაგალითად ლიალი კოკელი შეპარულია და სტატუსებს წერს, რომელიც სინამდვილეში ერთი გრძელი პოემის ნაწილებია, ოღონდ ეს პოემა ჯერ მთლიანად დაწერილი არ არის და ჩვენს თვალწინ იწერება. კარგია, რომ ესეთი ფორმაც არსებობს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ამასაც გაატარებს ახლა და არ მიაქცევს ყურადღებას იმ უბრალო მიზეზით, რომ მხატვრული სიტყვა ზოგიერთს აშინებს და აი ჩვენ განვიზრახეთ, მე და გიორგი ჭეიშვილმა განვიზრახეთ, რომ დაგვეწერა წიგნი შიშინებულებისთვის. ამიტომ ბოდისუხტი ყველას გამოცდილ, გამობრძმედილ კრიტიკოსებს, მწერლებს, წერლებიშვილებს, თვითონ წერლებს და ასე შემდეგ. ყველას ბოდისუხტი თუ კი ეს არ არის წიგნი გათვლილი აი ასეთ აუდიტორიაზე და თავის მოსაწონებელი წიგნი არ არის, რომ აი ნახეთ მე რამდენი რამე ვიცი. აი მაგალითად იყო შენიშვნა, რომ კედელთან მიყენებულ ლიტერატურაში ასეთი ნაწილი არის ჩვენს წიგნში, არ იყვნენ ნახსენები და სათანადოდ გაანალიზებული კედელთან მიყენებული ქართველი მწერლები. ეს სპეციალურად კეთდება, იმიტომ რომ ეს ხალხმა იცის.
ჩვენ გვინდა ვთქვათ ის, რაც არ იციან, ნაკლებად იციან, ნაკლებად ინფორმირებული არ არის. თუ ჩვენ შევარჩევთ ენას, რომელიც გულისხმობს მცოდნე ხალხს და ღრმად დაველაპარაკებით, ჩვენ ვერ მივახცევთ თავარ მიზანს. თუ უკვე წაკითხულია იმ კაცთან სალაპარაკო, მე არ მაქვს ამ კონკრეტულ შემთხვევაში. შეიძლებოდა ამის წინასიტყვაობაში ჩაწერა. შეიძლებოდა, რა თქმა უნდა, რომ წიგნიერების ევოლუცია არ გულისხმობს წიგნიერ ხალხს მკითხველად. მაგრამ ჩვენ არასდროს არ გვინდა შეურაცხყოფა მივაყენოთ, იმიტომ რომ პირადად მე ასეთ წიგნს მაინც წავიკითხავდი, თუნდაც იმიტომ, რატომაც კოლეგები კითხულობენ, რომ მეპოვა იქ შეცდომები, უზუსტობები და სხვა და გული მომეფხანა და მე თქვა, რომ მე ამას სხვანაირად ვიტყოდი და სხვა. ხშირად კრიტიკა სწორედ ეს არის, რომ მე ამას სხვანაირად ვიტყოდი. მაგრამ და ამ შემთხვევაში მე არავის არ ვედავები, მაგრამ არის ერთი ძალიან სერიოზული ფაქტი. თუ ვინმე იტყვის, რომ მე ამას სხვანაირად ვიზამდი, ჩვენ უნდა შევერთდეთ და უნდა ვქნათ, რაშია საქმე. საქმე ეს არის, რომ საქართველოს არ კითხულობს და წიგნიერების ინდექსით ქვეყანა არის ძალიან ჩამორჩენილი და ჩვენ შეგვიძლია თავი მოვიტყუოთ იმით, რომ ძალიან ბევრი უცხო წიგნი გამოდის და ამ გამოსული წიგნების რაოდენობით ჩვენ მეხუთე ადგილზე ვართ, მეოთხე ადგილზე ვართ, გავასწარით ინგლისს, გავასწარით ესტონეთს, ფინეთს და ასე შემდეგ. შეგვიძლია ასეც ვილაპარაკოთ, ეს სტატისტიკა, ხანდახან სწორი სტატისტიკა, მაგრამ რეალურად ჩვენ ვართ ის საზოგადოება, რომლის მენეჯერულმა ნაწილმა ტელეგადაცემაში ერთ მსუქან და კეთილ კაცს ვერ უპასუხა კითხვაზე, რა არის 7.7%. და მე ვიყავი მაშინ გაოგნებული, ისე როგორც დანარჩენი მაყურებლები, იმიტომ რომ ეს თუ მენეჯერებმა არიციან, მე ფილოლოგმა კაცმა რო ვიცი შემრცხვა, რომ რატო უნდა ვიცოდე მე, რატო არ უნდა ვიცოდნენ იმათ, ვისთვისაც ეს მთავარი ცოდნა. და ხანდახან ამ კითხვას ჩვენ სხვანაირად ვსვამთ. ჩვენმა ხალხმა, კარგი ბატონო, სხვებმა არიციან, რუსთაველი არიციან, ვაჟა-ფშაველა, არ გაუგიათ გალაქტიონი, არცემენ პატივს ბარათაშვილს და სხვები. მეზობლები, ახლო მეზობლები, შორეული მეზობლები, მაგრამ ჩვენ რა დაგვემართა ასეთი, რომ ჩვენი უგემოვნება იქამდე მივიდა, რომ კარგის და ცუდის გარჩევა არ შეგვიძლია. აი მე მაგალითად ყოველთვის მაოგნებდა სახელმძღვანელო პრინციპები, რომ საქართველოში სამი დიდი რომანტიკოსი პოეტია, ბარათაშვილი, გრიგოლ ორბელიანი და ალექსანდრე ჭავჭავაძე. თან მიმდევრობით უფროსობის მიხედვით ალექსანდრე ჭავჭავაძე, გრიგოლ ორბელიანი და ნიკოლოზ ბარათაშვილიც. ეს დაახლოებით როგორი საუბარია, რომ სოფლიოში 3 სერიოზული საფეხბურთო კლუბია. ისე იგი არ მინდა ვთქვა და აგერ ჩემსას ვიტყვი მაშინ ჩოხატაურის ბახმა რო არ ეწყინებათ, ქობულეთის შუქურა იმათაც არ ეწყინება, ორივე ჩემია და მადრიდის რეალი. არ შეიძლება ასეთი ლაპარაკი. არ შეიძლება ლაპარაკი იმაზე, რომ გრიგოლ ორბელიანი და ბარათაშვილი ორი პოეტია. ეს ხო ძალიან არასწორი. ეს არის სახელმძღვანელოში ასე წერია, მაგრამ ერთი სიტყვა მაინც ხო უნდა ეთქვა ვიღაცას. ამათ შორის არის პატარა განსხვავება, რომ ერთი მათგანი მსოფლიო გენიოსია და ორი ადგილობრივი ქართული ლიტერატურული მოვლენა, კარგი მოვლენა, მნიშვნელოვანი მოვლენა, მაგრამ ახლა მსოფლიოსთან და ბარათაშვილთან ძალიან დაშორებული. უწიგნურობა შეიძლება სხვაგანაც ვლინდებოდეს. უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ ჩვენი უწიგნურობის სათავე არის მთავარი წიგნის უარყოფა. ქართველებს არ აქვს გააზრებული მთავარი წიგნი. ჩვენ გვაქვს მთავარი წიგნი. არის ხალხი, რომელსაც არ აქვს, არის ხალხი, რომელსაც ვირტუალურად აქვს. აი მაგალითს ვიტყვი მე, ჩავდივართ მეზობელ ქვეყანაში და ვიკითხებით, ვინ არის ყველაზე დიდი სომეხი პოეტი. გვეუბნებიან, რომ ესაა გრიგორი ნარეკაცი, შუა საუკუნეების უდიდესი პოეტი. ვეუბნებით მისი პოეზიიდან რამის თქმა შეგიძლია, არა, იმიტომ რომ ის გრაბარზე წერდა, ძველ სომხურზე წერდა, რომელიც დღევანდელი სომხისთვის გაუგებარია. ანუ ეს პოეზია მისთვის არ არსებობს, უბრალოდ იცის, რომ ისაა ყველაზე დიდი. ანუ რომ ამბობს ჩვენი პოეტი, რომ ჭკუა უხმარარს ბრიხტათვის ჭკუა ცოდნით მოიხმარებისო, ან რუსთაველი რომ ამბობს არავიქ ცოდნა რას მარგეს ფილოსოფოს და ბრძნობისაც, აქაც ისაა, რომ თუ არ კითხულობ რა ეშმაგად გინდა დიდი პოეტი გრიგორი ნარეკაცი, რომელიც მართლა დიდია და არავინ ამაზე არასოდეს არ იდეებს. ის დაახლოებით ისეთი დიდი სიდიდეა, როგორც თქვათ მიქაილ მოდრეკილი და იოანე მინჩხი და სხვა ჩვენი დიდი პოეტები, რომლებიც არიან მაგ სტილში და შეიძლება ამათზე დიდიც არის, ახლა არ მინდა რომ ვინმეს ვაწყენო, მაგრამ
რუსთაველი რო არ არის ეს ფაქტია, იმიტომ რომ იგი არ მონაწილეობს დღევანდელი სომხეთის კულტურულ ცხოვრებაში არანაირად. ანუ ის ცოცხალი არ არის, ის ასე თქვათ არის სურათი, გამოფენა, ეს არის მუზეუმია, ის არ არის ცოცხალი ლიტერატურა. მეორე მეზობელ ქვეყანაში იკითხა, ვინ არის ყველაზე დიდი პოეტი, რა თქმა უნდა, მათ აქვს პასუხი, ნიზამი განჯევი არის ყველაზე დიდი პოეტი, რომელიც წერდა სპარსულად. ყველაზე დიდი აზერბაიჯანელი პოეტია, რომელიც მამა თურქი იყო, დედა ქურთი იყო, მაგრამ დაიბადა დღევანდელი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე და ისინი ამბობენ, რომ აზერბაიჯანი მე არ ვდაობ. უბრალოდ სპარსელებს არ უთხრენ ეგ ამბავი ძალიან ეწყინებათ, იმიტომ მსოფლიო ლიტერატურაში ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი სახელი ნამდვილად ვიცი, რომ სპარსული ლიტერატურის კუთვნილება. ჩემს მიერ უკვე ნახსენები აკუნინი არ არის ქართველი მწერალი და ჩვენ ისე რომ გვიჭირდეს როგორც ზოგიერთ ვიტყოდით რომ ეგაა ქართველი მწერალი აი მსოფლიოში ამდენ ენაზე ნათარგმნია სხვა მაგრამ არ არის მიუხედავად იმისა რომ ბოლოს როგორც ხდება ხოლმე სიბერეში დაიწყო ქართული ფესვების ძიება იმიტომ რომ პუტინმა მიუთითა რომ შენო არა ხარო ჩვენიანიო და ეს კაციც მიხვდა რომ არ უთლათ იქაური არ არის მაგრამ თუ კი ვინმე არის რუსი მწერალი დღეს თუ კი ვინმე მიცის კარგად რუსულად წერა სწორედ ბორის აკუნინი ანუ ბორის ჩხარტიშვილი. ამით იმის თქმა მინდა რომ როდესაც მეზობლებს ეკითხები ვინ არის მათი დიდი პოეტი, მათი პასუხი ხანდახან არ არის ის, მათ არ აქვთ თავარი წიგნი. ანუ მათი მთავარი წიგნი მათი არ არის. არც აზერბაიჯანელის გულში არ აქვს ჩახუტებული ნიზამი განჯევი, რომელიც ყველა სპარსელს აქვს გულში ჩახუტებული და ვერცეთ სომეხი ვერ უხუტებს გულში სიამოვნებით იზამდა ამას, მაგრამ უბრალოდ ვერ კითხულობს და არ ესმის და ამ დროს ჩვენ გვყავს რუსთაველი. და რუსთაველი ეს განსაცდელია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ შეიძლება ასეთი კაცი გყავდეს და ამავე დროს კაცი შვილმა არ იცოდეს მის შესახებ არაფერი. და თქვათ გულზე დავიდოთ ხელი, გულწრფელად თქვათ, რა ვიცით მასზე. რომ ერქვა შოთა ძალიან საეჭვოა. რატომ? იმიტომ რომ თანამედროვეები არ ამბობენ ამას, რამდენიმე საუკუნის მერე ამბობს ერთი ქართველი მეფე, რომელსაც როგორც ჩანს თავის წრეში, მეფეების წრეში ჰქონდათ რაღაც გადაცემა. და შეიძლება ერქვა შოთა. ამის გამო რახან ერქვა შოთა, აგებულია ბევრი თეორია, მათ შორის პავლე ინგოროყვამ რამდენიმე თეორია განავითარა, უნიჭიერესი კაცი იყო და ვერ ჩერდებოდა შოთა კუპრიდან დაწყებული, ესე იგი, ბევრი შოთას ვარიანტი იქნა განხილული. ამან მიცა საშუალება ჩვენს მეზობლებს ეთქვათ, რომ შოთა ეს რა სახელია, რა თქმა უნდა, ეს ნამდვილი ფორმა არის აშოტი და ამ შემდეგ და შეიძლება თქვა, რომ მათი მთავარი წიგნები ფესყავსანი, ოღონდ ისევ ის პრობლემა დაწერილია ქართულ ენაზე. ამიტომ, როდესაც ჩვენ მტრობა დაგვიწყეს ვიღაცებმა, შინაურებმა, მაგალითად ნიკომარმა, გარეულებმა, მაგალითად ისე იგი მეზობელმა ხალხებმა, მათ სწორედ ეს თქვეს, რომ შოთა რუსთაველი არ არის ქართველი. მაგრამ ჩემთვის აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ ექნებოდა მის ეთნიკურ წარმომავლობას, თუმცა არაფერი ამაზე არ ვიცით. ჩვენ ვიცით, რომ ქართულად წერდა და თუ ის არ არის ქართველი, მაშინ მე უბრალოდ არ მესმის ვინ არის, რას ნიშნავს ეს სიტყვა. რუსთაველი არის ადამიანი, რომელმაც შექმნა ის სამყარო, რომელ სამყაროში ჩვენ ცხოვრობთ. წიგნიერების ნაკლებობა ნიშნავს იმას, რომ რუსთაველი შეიძლება განიხილოს როგორც ერთ-ერთი პოეტი, რომელიც ისწავლება სკოლაში და რაც მაშინ წაიკითხე და მერე გაანება უნდა თავი, იმიტომ არაფერში არ გჭირდება. ეს ნიშნავს, რომ შენ არ ახარ წიგნიერი, იმიტომ თავარი წიგნი არ გიჭირავს ხელში. რუსთაველი არის პასუხი ბევრ კითხვაზე. ბევრ ქართულ საჭირბოროტო კითხვაზე პასუხი არის რუსთაველი. რუსთაველმა განსაზღვრა ჩვენი აზროვნება. მათ შორის ისეთი რამეების განსაზღვრა, რომელიც დღეს არ მოგწონს. და რუსთაველი არ არის ღმერთი, რომ უკრიტიკოდ გავატაროთ. მაგალითად, ჩვენი დამოკიდებულება ვაჭრებისადმი, თვითონ ამ სიტყვისადმი, ვაჭარი, თუ გინდა იყოს უფრო ესეთი საინტერესო ფორმით, როგორც სოვდაგარი და სხვა, ქართულად ძალიან დამამცირებლად ჟღერს. ვაჭარი რომელიღაც ენაში ძალიან კარგად ჟღერს. და ბერძნები იყვნენ ვაჭრები და ამიტომ შეიქმნა ბერძნული კულტურა. ახლა არა დასამალი არ არის, რომ ცივილიზაციის საფუძველი ვაჭრობაშია, მაგრამ რუსთაველი, რომელიც არის არისტოკრატი, როგორც ყველა ქართველი, როგორც ასე გაგზარდა მან, ის სამხედრო წოდებას უყურებს და ვაჟკაცობას და ხელის გაშლას და ბრძოლას უყურებს დადებითად, ხოლო ვაჭრობას უყურებს ღრმად უარყოფითად და მთელი ქართველი ხალხი მოაქცია ამ თავისი მცდარი შეხედულების გავლენაში. ეს არ ნიშნავს იმას, რომ რუსთაველი ცუდია.
ეს იმას ნიშნავს, რომ რუსთაველი იმ ეპოქისა და იმ წარმოდგენებისა, როდესაც არისტოკრატია მიცოდა, რომ თუ მეომარი არ ახარ, კაცი არ ახარ. და დედასპიცა ყველა ქართულმა გულში თუ ჩაიხედა, მან შესანიშნავად იცის ეგ ამბავი, რომ თუ მეომარი არ ახარ, ვინ ხარ ბოლოს და ბოლოს. ვაჟკაცობა არის მთავარი ქართული ღირებულება. რუსთაველის გავლენით. რა თქმა უნდა, რუსთაველი ახლა შემთხვევით კი არ შეიქმნა ეს ქართულმა სისხლმა, ქართულმა გენმა, ქართულმა აზროვნებამ შექმნა, მაგრამ მან კვინტესენცია გაუკეთა აი ამას. და ის არის ძირითადი ღირებულებითი სისტემა. როცა ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ ევროპელები, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვინდა ვიყოთ ევროპელები, ჩვენ ხელახლა გვინდა გამოვიგონოთ ჩვენი ევროპელობა, როგორც ამასწინათ ამ ეთერში, სხვა გადაცემაში თქვა ემზარ ჯგერენაიამ. თითქმის გენიალური ფრაზა, თითქმის იმიტომ ვამბობ, რომ ცოცხალია ჯერ ემზარი და ხო იცით, ახლა ცოცხლები ჩვენ ბოლომდე არ გვჯერა, ეს რუსთაველი სამ ცოცხალი იყო, მაგასაც არაფერი დაუჯერა, როგორც ჩანს. ემზარმა თქვა ასეთი რამ, რომ ჩვენ არა ვართ ევროპელები, იმ თვალსა ჩვენ ვიყავით ევროპელები და ბიზანტიელები, მაგრამ მე იყო დიდი წყვეტა და ჩვენ არ გამოგვივლია ბევრი რამ, როგორც არის მაგერთად ადამიანის ღირსების ამბავი, როგორც არის განსაკუთრებით განმანათლებლობა და როდესაც შენიშვნა მისცა ერთ-ერთმა წამყვანმა შესანიშნავმა ქალბატონმა, რომელსაც მე დიდ პატივს ვცემ სხვა შორის და მეც ვიტყოდი მაგ შენიშვნას, რომ აბა ილია ჭავჭავაძეო და განმანათლებლობა, ემზარმა მომაკვდინებელი არგუმენტი თქვა, რომ იგი ელაპარაკებოდა დაპყრობილ ქვეყანას, იგი არ ელაპარაკებოდა დამოუკიდებელ საქართველოს და როგორ შეიძლება გაანათლო მონა, ეგ არის წარმოუდგენელი, ეგ არის ოცნება პლატონის, ეგაა ოცნება სოკრატესი, აუსრულებელი ოცნება არის, მონა ვერ განათლდება, იმიტომ რომ თავისუფალი თუ არა ადამიანი ის ადამიანი არ არის და ახლა განათლებული როგორ იქნება, როდესაც ადამიანის ნიშანი აკლია. რუსთაველი აი ამას ყველაფერს ამბობს ასე დაახლოებით ის იმეორებს იმ ფრაზას, რომელიც თავის დროზე აქილევსმა თქვა, რომ მე მაქვს ორი ვარიანტი. მე შემიძლია ზოგიერთ გონია ფატალურად, რომ აქილევსი აუცილებლად უნდა მომკვდარიყო, ეს არ არის მართალი. აქილევს შეეძლო მომკვდარიყო ახალგაზრდა, აქილევს შეეძლო არ მომკვდარიყო, ახლა ვერ ვიტყვი, რომ დღემდე ცოცხალი იქნებოდა, მაგრამ დიდხანს იცოცხლებდა თავის ფრთიაში. მაგრამ მან თქვა, მე არ მინდა შემარცხვნონ ჩემმა ბერძნებმა ღრმამუცლიან ხომალდებთან და ჩემზე ილაპარაკონ როგორც კაცთან, რომელსაც სიკვდილი შეეშინდა. მე მირჩევნია მოვიპოვო კლეოს ავთიტოს, ანუ უჭკნობი, უკვდავი დიდება, რომელიც მოიპოვა კიდევაც და ამიტომ არის აქილევსი, ამიტომ არის პოემა მასზე, სადაც 16 სიმღერის განმავლობაში იგი 1-2-ჯერაა ნახსენები, რომ ბრძოლაც არის განდგომილი და ეს პოემა მასზეა. იმიტომ რომ 16 სიმღერა იგი ბრწყინავს თავისი არყოფნით და ბერძნების გაჭირვებით ბრწყინავს, იმიტომ ყველა ხვდება ეს, იმიტომ ხდება რომ ის არ არის და მერე იგი დაბრუნდება და მერე მე 17 სიმღერიდან რო დაიწყებს 24-მდე დახოცავს მთელი მტრის ჯარს და არანაირი ეჭვი არ არის, რომ იგი არის მთავარი პერსონაჟი. ვეფხისტყაოსანიც აი ასეთი ტიპის ნაციონალური წიგნია, როგორც ბერძნებისთვის არის ილიადა, რომელიც ჩვენ ყველასთვის არის ილიადა. ვეფხისტყაოსანი ასეთი წიგნია, სადაც შეკითხვას თუ დასვამ რამე მარტივს, დღევანდელი ბავშვების მომენ ხოლმე ასეთ კითხვებს, რა ენაზე ლაპარაკობდნენ ავთანდილი და ტარიელი. და ვეფხისტყაოსანში არის პასუხი ამ ძალიან რთულ და ჩამჭრელ კითხვაზე ბავშვებს რო გონიათ, რომ ახლა ამით ძალიან ჩაჭრიან საცდელ მასწავლებლებს. რა თქმა უნდა, ისინი ქართულად ლაპარაკობდნენ, იმიტომ რომ არაბეთი, ინდოეთი, მულღაზანზარი, ზღვათა სამეფო, ხატაეთი, ეს სულ საქართველო მეტიც, როდესაც არ ყოფნით ეს სამყარო ამ გმირებს, მაშინ როცა ცამცა გაიდარბაზესა, ისიც საქართველოს რუსთაველი ასეთი პატრიოტია. როგორ შეიძლება წიგნი, რომელშიც წერია, რომ მთელი მსოფლიო საქართველოა, ქართველმა კაცმა, რომელიც თავს დევს პატრიოტობაზე და ხელში უჭირავს, ასე თქვათ, ასეთი წიგნი და არ წაიკითხოს. ანუ არ წაიკითხოს ის, რაც საფუძველია მისი სიამაყის და უბრალოდ ისე იამაყოს, რომ მე დავიბადე საქართველოში, როგორც თავის დროზე იხუმრა ერთმა ძალიან ენაკვიმატმა ქართველმა ავტორმა, კიდე კარგი რომ ავტობუსი არ ახარ და ავტობაზაში არ დაიბადეო, იმიტომ რომ მაგით კი არ ხარ ქართველი საქართველოში რო იბადე. ქართველი ხარ მაშინ, როდესაც ვეფხისტყაოსანი გიჭირავს ხელში, როგორც იარაღი. ეს არ არის
ყველაფრის მოპასუხე წიგნი. Რა თქმა უნდა, იმაში მსოფლიოს 1948 წელს მიღებული ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია არ არის გათვალისწინებული. და სად არის რა ვეფხისტყაოსანში რო არ არის რა დანტესთანაა გათვალისწინებული მაგალითად ადამიანის უფლებები ბოლომდეა გათვალისწინებული, თუ ფაუსტში არის გათვალისწინებული, თუ ჰომეროსთანაა გათვალისწინებული, სადაც ადამიანს მარტო იმის უფლება აქვს, რომ ყელს მოაღიავებს თუ არა, იქვე შუბს ჩაარჭობს რომელიმე საშინელი ძალის მოწინააღმდეგე გმირი და სული გაფრინდება სხეულიდან, ამას ისე ლამაზად აღწერს ჰომეროსი, ვითომ რაღაცა იაკ და ვარდი მოსულა და უთხარით ტურფასა და ასე შემდეგ. ძალიან სერიოზული პრობლემაა წიგნიერება. იმ თვალსაჩინო რომ თუ არ წაიკითხავ, არ გეცოდინე, რა არ გეცოდინე, ბოლოს და ხანდახან გვეკითხებიან ხოლმე, რომ რა შეიძლება მოგცეს ამ წიგნიერებამ. წავიკითხე, მე რა. საქართველოს პრეზიდენტები გახდნენ ტიპები, რომელთაც არ წაიკითხეს. ზოგი ყოველ შემთხვევაში. ზოგი თვითონ წერდა ზოგს ერთი ქონდა წაკითხული დევიდ კოპერფილდი ეს თვითონ თქვა შევარდნაძემ რომ ნამდვილად ქონდა წაკითხული და ეტყობოდა მის შემოქმედებას პოლიტიკურს რომ რაღაცა ქონდა აშკარად წაკითხული და ინტერესი ქონდა ხოლო მიხეილ სააკაშვილი ტრაბახობდა რომ მხატვრულ წიგნებს არ კითხულობდა ამიტომ ბავშვი მეკითხება თუ პრეზიდენტობა მინდა და ამიტომ იქნებ არ წავიკითხოთ დიახ მსახიობობა თუ გინდა ასევე ძიმე ამბავი იმიტომ განათლებული მსახიობი არ არის ეგ უკვე სხვა მოვლენაა იმიტომ მსახიობი ესაა მორჩილება უპირველეს ყოვლისა მორჩილება არა უელბეკის გაგებით რომელიც კიდევ ერთი საშინელება არამედ მორჩილება რეჟისორისა იმიტომ რომ შენ ხარ მის ხელში სათამაშო და თუ არ ხარ ისე კი არ ვარ გიხარ ეს ისე კარგად აღწერა თავის დროზე ყველაზე დიდმა ჩემი აზრით ქართველმა მსახიობმა რომ თქვა როცა თქვა რომ ჩვენო მსახიობები აფერისტები ვართო სინამდვილეშიო და როდესაც რელატიურ განათლებაზე ილაპარაკა ეს გააკეთა კიდე კარგი მაგ შემთხვევაში შეცდომა არ დაგვიშვია და მთაწმინდაზე დავგრძელეთ ისე იგი რამაზმა გააკეთა ეს ამბავი მას ძალიან კარგად ესმოდა რომ ამ პროფესიისთვის საშიშია მაგრამ ჩუმად კითხულობდა მაინც თუმცა იცოდა რომ საშიშია ამერიკაში დიპლომებს მალავენ მსახიობები მაგალითად კარგი დიპლომი აქვს რატომღაც როკის და ასეთი საზღარი როლების შემსრულებელ მსახიობს და მალავდა იმიტომ რომ რუსი დედა ყავდა და რა თქმა უნდა განათლებაზე იზრუნა ძალიან სერიოზულად და სერიოზული უმაღლესი სასწავლებლის დიპლომი აქვს რომელიც over რო არ იყოს over educated რო არ ჩანდეს ამიტომ იმალებოდა ყოველთვის და მე როდესაც უკვე ფილმები იყო და როკი 1 2 3 და 4 შეასრულა და მე ცემას უყველა და შემდეგ ამის მერე ითქვა გაბედულად ითქვა რომ მაგასო კარგი დიპლომი აქვს ბევრი გაოგნებული იყო იმიტომ რომ სცენაზე იგი ქმნიდა და ეკრანზე იგი ქმნიდა ბრიყვი, მაგრამ ძლიერი კეთილი, მაგრამ ესე იგი მაინც შეუგნებელი გმირის სახეს და გაირკვა რომ თურმე ეს ასე არ არის, ანუ რანიჭიერი ყოფილა შეგვიძლია წარმოედგინოთ. თუ ადამიანი არ აპირებს აი ამებს, აი ძალიან სპეციფიკურ ამებს, თუნდაც მეხანძრეობას თუ აპირებს, მას ჭირდება განათლება. თუ ბიზნესს აპირებს, ჭირდება განათლება და თუ ნებას დამთავრდ ორი სიტყვით გეტყვით, აი საქართველოში ბიზნესში წარუმატებლობა რა კორელაციაში არის, რა კავშირში არის და პირდაპირ კავშირში არის განათლებასთან, წიგნიერებასთან, მხატვრულ განათლებასთან. მე როცა ვამბობ განათლებას არასოდეს არ გულისხმობ კარგი საგნების, ფიზიკის, ქიმიის, მათემატიკის და ასე შემდეგ ცოდნას. ას გრამატიკის ცოდნას არ გულისხმობ. მე გულისხმობ მხატვრულ განათლებას. კაცმა რო იცის ის ტყუილები, რაც იწერება წიგნებში. აი იმას გულისხმობ მე. და რა თქმა უნდა, მე ვარ მიკერძოებული. და რა თქმა უნდა, წიგნიც მიკერძოებული დავწერე. დავწერე წიგნი იმის შესახებ, რომ წერილები კარგები არიან, ჩვენს გამოკვდებიან. მე შემეძლო დამეწერა კრიტიკოსივი წიგნი რომ წერალ საზღარი კაცი მეორე არ არის დედამიწის ზურგზე ასე წიგნებს მეტი რა წამიკითხავს მაგრამ მე მიკერძოებული ვარ მე ჭკუას ვკარგავ თუ შეიძლება ასე ითქვას მწერლებზე რომლებიც კვდებიან იმისთვის რომ ჩვენი უწიგნური ბავშვები წიგნიერები გახადონ რომლებიც დარწმუნებული არიან რომ სამყარო შეცვლა შეუძლიათ ისინი ვერაფერს ვერ ცვლიან რამდენი წიგნიც უნდა წააკითხო ადამიანს იგი ვერ შეიცვლება თუ მასში არ არის ცვლილების პოტენციალი ადამიანი როგორც თქვა მამარდაშვილმა არ არის განათლების და აღზრდის სუბიექტი იგი არის განვითარების სუბიექტი ანუ არ მოქმედებს სცენარი მე შენ გასწავლი მოქმედებს სცენარი გამომიყენე რომ ისწავლოთ შენ თვითონ
მე შემიძლია მარტო მასალა მოგწე. ყველაზე ღრმა და საფუძვლიანი ცოდნა ლიტერატურაზე ჩემი აზრით გამოხატა ერთ-ერთმა ყველაზე მძიმედ წასაკითხმა ავტორმა. ერთ-ერთმა ყველაზე არასაყვარელმა ავტორმა, კაცმა რომ თქვას, ზოგიერთი ახალგაზრდისთვის, რომელსაც მე არავის არ ურჩევ, რომ წაიკითხოს პირველ წიგნად, იმიტომ რომ დაუძლეველი ავტორი არის. რა ჯოისი მიგიცია კაცისთვის ხელში და რა აი ეს კაცი ჩვენი ესე იგი უილიამ ფოლკნერი. მაგრამ ფოლკნერმა, რომელიც უმძიმესი წიგნების ავტორია, რატომღაც გადაწყვიტა, რომ გასაგებად ელაპარაკა, ძალიან გასაგებად ელაპარაკა ნობელის პრემიის გადაცემის დროს. მე მგონი, იმდენად მოულოდნელი იყო მისთვის ეს აღიარება, ვინაიდან სამშობლოში აღიარება არ ქონდა, ის სცენარებს წერდა ჰოლივუდისთვის და ამით შოულობდა 2 კაპიკს. მაგრამ პრინციპული კაცი იყო, მაგალითად საცოლე გაუთხოვდა და დაელოდა, სანამ გამოთხოვდებოდა და სხვისკენ არ გაიხედა. და ბედნიერი ოჯახი შექმნა იმასთან, ვინც უყვარდა, იმიტომ რატომღაც ჯეროდა რომ სიყვარული მარტო ერთხელ მოდის, რაც რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ადამიანის კრიტიკას დაიმსახურებდა, მაგრამ წერალიც ასეთი იყო. მოულოდნელად გადაწყვიტა გასაგებ ენაზე ელაპარაკა და თქვა ასეთი რამ, რომ ლიტერატურა სინამდვილეში არის ადამიანისთვის აი მცდარი, შემცდარი, საცოდავი, დამნაშავე, გულღრძო და ასე შემდეგ. როგორიც არის რა, რეალური ადამიანისთვის შეეხსენებინა, რომ იგი სინამდვილეში არის კეთილი, ვაჟკაცი, დავდადებული, რომ ასეთი რამეები მას ჩაუდენია და ამ მაგალითებით დაეხმაროს. თუ კი იგი ამას დააპირებს, აი ფოლკნერი ნახეთ რა უღრმესად გაერკვა ადამიანის ბუნებაში და მათ შორის არააცილა მამრადაშვილის ფორმულასაც. მან თქვა, რომ ლიტერატურა კი არ შეცვლის ადამიანს, მან თქვა, რომ ლიტერატურა არის ბოძი, რომელსაც ადამიანს შეუძლია დაეყრდნოს. ეს არის საფუძველი. განახლებაც ეს არის, წიგნიერება ეს არის. წიგნიერება არ გაგვიყვანს, ასე ვთქვათ, პაიკებს ლაზიერად. ასე არ მოხდება, რა თქმა უნდა და ყველა სულად საქართველოში ყველა წიგნიერი ადამიანები ცხოვრობდნენ და დიდხანს ასე იქნება. მაგრამ ყველაზე ბედნიერი ცხოვრებითაც ისინი ცხოვრობენ. ცუდად ცხოვრებას თუ ვინმე მატერიალურს ეძახის, ხო, რა თქმა უნდა ვაჟა-ფშაველა ძალიან მატერიალურ სიდუხჭირე. რა თქმა უნდა ნიკოლოზ ბარათაშვილი და სხვა. იცით საქართველოში ერთი პერიოდი ძალიან უყვარდა ტერმინი წარმატებული. ტერმინი წარმატებული იხმარებოდა ჩვენი ბანკირების, მილიარდერების, მილიონერების და სხვების მიმართ, რომელთაც მიაღწიეს წარმატებას და ის იყო მოყვანილი როგორც მაგალითი, რომ აი ხედავ, შეიძლება თუ იზავდა, მახსოვს ერთი ასეთი წარმატებული იჯდა წარუმატებელთან და უხსნიდა მას, რომ მეო ბევრი ვიშრომეო, გენაცვალეო და იმიტომ გავხდი წარმატებული. წარუმატებელი, რომელმაც იმ პირველზე ალბათ 20-ჯერ მეტი იშრომა იყო გამწარებული, მაგრამ ვერაფერს ვერ ამბობდა, ტელევიზიაში ხდებოდა ეს. წარუმატებლის როლს ასრულებდა ბატონი გოგი გვახარი, რომელიც რაც მე მახსოვს თავი და რაც მას ახსოვს თავი და რაც საქართველოში ტელევიზია არსებობს და რაც ვინმეს რამე ახსოვს, იმის მე სულ მუშაობს და არ გაჩერდა. და არასოდეს მატერიალური წარმატება არ ქონია. იმ მომენტისთვის, როცა ის გადაცემა მიდიოდა, რომ დამთავრდა გადაცემა, მე სახლებში დაბრუნდნენ ერთი მანქანით და მეორეთი. მე გეტყვით რითი დაბრუნდა გოგი გვახარიას, იყო რაღაცა საეზღარი ლადა, მე მგონი 07, ხოლო ის მაზერატით დაბრუნდა თუ როლს-როისით კარგად არ მახსოვს, მაგრამ რომელიღაც ამადგანი იყო, თუ რა თქმა უნდა არ იყო რამე კიდე უფრო უარესი, ანუ უკეთესი. რისი თქმა მინდა? ის არის წარმატებული. ბანკირი იყო. ეს არის წარმატებული, ხოლო ვაჟა-ფშაველა მოკვდა მშიერი და იყო წარუმატებელი. ეს მიდგომა, რომელიც აქვს ახალგაზრდობას შეიარაღებაში და გეუბნება, რომ რა თმინდა წიგნიერობა, ხო ხედავ რა დღეში ვარ, მე სულ ვეუბნები, ჯერ ერთი მეგობრებო, ლაპარაკი არის მწერლებზე, რომლებიც შეიძლება არ იყვნენ წიგნიერები. წერალი არაუცილებელი იყო წიგნიერი, თუმცა გამონაკლისები არის. იყო თომას მანი ძალიან განახლებული, იყო ლევ ტოლსტოი ძალიან ჩახედული. იყო რა თქმა უნდა ხანსუნი, იყო რამდენიმე კაცი, რომელიც ძალიან იყო ჩახედული, ახლა ჰერმან ჰესე მე მგონი უფრო მეცნიერი და მხატვარი იყო ვიდრე მწერალი. თან ძალიან დიდი და ძალიან კარგი, მაგრამ მწერლების უმეტესობა ასეთი არ არის. გალაკტიონი არანაირი მეცნიერი არ იყო. ეს ნიკოლოზ ბარათაშვილი ამბობდა ხოლმე ძალიან მაგარ სამეცნიერო ფორმულებს, თორე გალაკტიონი არა.
გალაქტიონის იდეები ზოგიერთი ისეთი გულუბრყვილო იყო, რომ ჩვენ დღემდე გვიკვირს. მაგალითად, მისი ხსოვნის უკტავსაყოფად მან მოიფიქრა, რომ სამტრედიას დაერქვა საგალაქტიონო. ხო წარმოგიდგენიათ, ისე იგი რა პატივი იქნებოდა მისი აზრით, მისთვის, რომ სამტრედია ყოფილიყო საგალაქტიონო და ჩვენ რა უნდა გვეფიქრა გალაქტიონზე, როდესაც სამტრედია წარმოადგენდა მას, რომელსაც ეკუთვნის მთელი სამყარო, რომელმაც ცა გაიდარბაზა, აი მას ისე იგი მივცე ჩვენი ერთ-ერთი არც ისე გამორჩეული და სამწუხაროდ გამგებლების ბრალია ბატონო და სხვების, მაგრამ ერთი ასეთი ქალაქი ენატრებოდა, იმიტომ რომ არ ესმოდა. არ იყო ისეთი, რომ ეს გაეგო. მე იმის თქმა მინდა, რომ განათლება გჭირდება არა იმისთვის, რომ რაღაცა წაიღო, განათლება გჭირდება იმისთვის, რომ პოტენციალი გქონდეს. აი ბიზნესმენი რო ხარ, განათლება გჭირდება იმისთვის, რომ წარმოსახვა გქონდეს. თუ შენ გონია, რომ ბიზნესი ეს არის ვიყიდე კვერცხი, გავყიდე კვერცხი და მე ისე იგი ვიყიდე ქათამი და გავზარდე და გავყიდე და გოჭები და ასე შემდეგ და გლახაკი და ქილაერბოს დონეზე თუ გაქვს ბიზნეს წარმოდგენები და ბიზნეს გეგმები, ხო, მაშინ აი ეგეთი ბიზნესი იქნება წარუმატებელი. მაგრამ თუ კი გაქვს წარმოსახვის უნარი და შეგიძლია რაღაცა წარმოიდგინო, მაშინ შეიძლება მოიფიქრო ისეთი რამ, რომ მთელ მსოფლიოს ჯიბეში ჩაუდო კომპიუტერი, როგორც ეს სტივ ჯობსმა გააკეთა. და რა თქმა უნდა, სტივ ჯობსი იყო განვითარებული კაცი, რატომ ვინმეს არ აინტერესებს, სად და როდის, იმიტომ რომ ბავშვობიდან კაი წიგნებს კითხულობდა. მე ვიცი მაგ კითხვაზე პასუხი. ახლა ვიღაცა მეტყვის და იმას მეორეს რო არ აქვს Windows წაკითხულიო, ბევრი წიგნიო ბავშვობიდან. მე ვინ თქვა, რომ ის გენიალურ პროდუქტებს ქმნის. შეიძლება არ მინდა ახლა ვინმე ეწყიდოს და აღარ ვახსენებ, რა ქვია, საოპერაციო სისტემას, რომელიც მან შექმნა, მე დღეში 7-ჯერ განახლებას ითხოვს, რომ იქნება გამართულად იმუშაოს. ეს ყველაფერი წიგნების სარგებლობაზე არის სხვა სფერო. და მეორე და ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც მე აუცილებლად ვეუბნები, რაც იგრძნობა ჩვენი წიგნიდან. მწერალი იძლევა სიცოცხლეს. მკითხველს მიაქვს სიცოცხლე. მწერალი ამიტომ კვდება. მწერალი არის წყარო, მკითხველი არის ამ წყაროს შთამთქავი. მწერალი იძლევა თავის სიცოცხლეს. და ეს არსად არ იკარგება ბუნებაში, ისე იგი ლომონოსოვის კანონად რო იყო ცნობილი, ანუ ენერგიის არ დაკარგვის კანონი რო არის. თუ მწერალი იძლევა სიცოცხლეს, მკითხველი შეიძენს სიცოცხლეს, ანუ მკითხველი უფრო დიდხანს ცოცხლობს, ვიდრე იცოცხლებდა, იმიტომ რომ წარმოსახვის გარდა წერლობა კიდე გვაძლევს უკტავებას. ცოტას, რა თქმა უნდა, 1, 2, 5, 10, 15, 20, 30, 40 წლით მე ცოცხლებ მკითხველი რომ ხარ, იმიტომ რომ როგორც კი ჩავარდები კრიტიკულ მდგომარეობაში, როგორც კი უბედურება შეგემთხვევა, სამშობლოს წაგართმევენ, ძოლს გაგიუპატურებენ, შვილს მოგიკლავენ, შენ მოკლავ ვიღაცას, მანქანას დაგაჯახებენ, შენ დააჯახებ. მოკლედ განსაცდელში რო აღმოჩნდები და თუ ვინმეს გონია რომ არ აღმოჩნდება, ვეფხისტყაოსანი წაიკითხო, იქ წერია სძდების და სტების სიკვდილსა ვინ არ მოელის ამისად, აი ამ განსაცდელში ჩაერთვებიან შენი მეგობრები. ადამიანში არის რამდენიმე ადამიანი. მასში რამდენი ენაც იცი, იმდენი ადამიანი ხარ, რამდენი წიგნიც გაქვს საკითხული, იმდენი პოტენცია გაქვს, გაუმკლავდე განსაცდელს. სულ ეს არის. შენ მაგივრად როდესაც ბიძაშენი მამაშენს მოკლავს, ამოქმედდება ჰამლეტი. შენს მაგივრად, როდესაც დედაშენი ვადაზე ადრე გათხოვდება, ამოქმედდება ჰამლეტი. შენს მაგივრად, როდესაც რაღაცა ძალიან შეგეშლება, ამოქმედდება რომელიღაცა ანტიგონე და ასე შემდეგ და ასე. კაცობრიობა სავსეა ამ გამოუყენებელი შანსებით. და ეს არის ფაქტობრივად უფასო სიცოცხლე. წამლები ძვირი ღირს. წიგნები იაფი. იკითხეთ წიგნები ხალხო, იკითხეთ წიგნები რო არ დაგჭირდეთ წამლები, მეტი არაფერი, ამას ვეუბნებით ახალგაზრდებს. და რა თქმა უნდა, გათვლა გვაქვს იმ ბავშვებზე, რომელზეც შეიძლება ამ სიტყვებმა გავლენა მოახდინოს. ამიტომ კიდევ ერთხელ ბოდიშს ვუხდი ყველას დიდებს, რომელზეც ვერ გავჭერი მე ან ვერ გავჭრი, თუმცა რა იცით, ხანდახან მაქვს ისეთი აზრი, რომ შეიძლება ყოველთვის ხელი ჩაიქნიო და თქვა რა არაფერს არ ეშველება და აქ ჩემ მეგობარი ამბობს პოლიციპრით მიუხედით საბჭოთა კავშირზე ამბობდა, ხოლო ჩვენ გვჯეროდა რომ შეიძლებოდა რაღაცის გაკეთება. ეს წიგნი არის მცდელობა. რო გავარღვიოთ. რა თქმა უნდა ეს უწიგნურობას არ უშველის ეს წიგნი და შეიძლება 0.1%-ითაც კი ვერ გაზარდოს ვითარება, მაგრამ ნუ გამოვიცხავთ პელეს ეფექტს.
პელემ თვითონ წიგნურმა წერა-კითხვის უცოდინებმა წიგნი დაწერა. დაეხმარნენ ჟურნალისტები, რა თქმა უნდა. ერქვა მას ისტო პელე, მე პელე. და 80 მილიონმა ბრაზილიელმა წერა-კითხვა ისწავლა და განათლების მედალი დაიმსახურა პელემ იმ უბრალო მიზეზის, რომ ყველას მოუნდა თავისი თვალით წაეკითხა ეს საოცარი წიგნი და წელი ძალიან გულუბრყვილოდ დაახლოებით ისე როგორც ჩვენი შუშანიკის წამებაა დაწელი. თბილი, ნათელი, სრულიად უეშმაკო წიგნი, რომელიც ძალიან გავს სწორედ იმას, იმიტომ რომ პელემ თავი დახატა იქ როგორც წმინდანი. რა თქმა უნდა ეს ნამდვილი პელე არ იქნებოდა, იმიტომ ადამიანები არ არიან წმინდანები, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენც დაგვიწერია რაღაცა და ჩვენც გვიყვარს ჩვენი თავი. არ გამოვრიცხავ, რომ ასეთი რამ ამ წიგნშიც ხდება, მაგრამ ერთ რამეს გეტყვით. ყველას ვისაც ერთი წამით მაინც გაგიჩნდათ ეჭვი ხომ არ წამეკითხა რამე, თუ გეზარებათ მხატვრული წიგნის საკითხვა, პირველ რიგში ჩემი წიგნი წაიგითხეთ და ის გაგიხსნით გზას, იმიტომ რომ ის შეეცდება შეგაყვაროთ ის სამყარო, რომლის გარეშე მერე სიცოცხლეს ვერ წარმოიდგენთ. შეგახსენებთ, რომ რადიო შოკოლადის ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემა წიგნებს, რომელიც ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათ საღამოს 6 საათზე. გადაცემას რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ. მისი მხარდამჭერია გამოცემლობა წიგნები ბათუმში. გვისმინეთ ონლაინ მისამართზე radioshokoladi.com. გადაცემების ჩანაწერის მოსმენა რადიო შოკოლადი და ჯეოსელის Facebook-ის გვერდებზე არის შესაძლებელი. გამოგვეხმაურეთ, მოგწერეთ Facebook-ის გვერდზე თქვენი კითხვები, რჩევები და სურვილები. გადაცემაზე მუშაობდნენ ავტორი და წამყვანი ლევან ბერძენიშვილი, ჟურნალისტი და პროდიუსერი გიორგი ჭეიშვილი, მის რეჟისორი დავით ჯორჟოლაძე.